საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მიერ გამოქვეყნებულ ანდარის მედიკამენტების ბაზრის შესახებ ლიდერი ფარმაცევტული კომპანიები არ ეთანხმებიან. ავერსის, GPC-სა და PSP-ს დამფუძნებლები ორგანიზაციის კვლევას ერთხმად უპირისპირდებიან და აცხადებენ, რომ შედეგები ხელოვნურადაა დაზრდილი. მონოპოლიური პოზიციის მოსაპოვებლად სამივე კომპანია კარტელურ ურთიერთგარიგებას კატეგორიულად უარყოფს. კომპანიები იმპორტირებულ მედიკამენტებზე ორმაგი ფასნამატის შესახებ კვლევაში ნაჩვენებ მონაცემებსაც არ ეთანხმებიან და ამტკიცებენ, რომ მოგების მარჟა 25-30 პროცენტის ფარგლებში მერყეობს. ას იქნა მიღებული ცვლილება კანონში, ფარმაცევტულ კანონში, შესაძლებელი გახდა იმპორტი ნებისმიერი ქვეყნიდან. ეს ყოველდღიურ რეჟიმში ხდება ამის მოძიება და შეგიძლიათ ალბათ თუ ვინმე ეს რაღაც პატარა მონიტორინგს გააკეთებს სააფთიაქო ქსელში, მაგრამ ყოველდღიურად ხდება ფასების შეცვლა. არის ნამდვილად ეჭირო არაკვალიფიციურია. მე არ ვიცი რამდენად არის მიზანმიმართული, მაგრამ ამ კვლევაში ისი ჩანს, რომ მაინდამაინც ვიღაცას არსიამოვნებს, რომ საქართველოში არის ადგილობრივი წარმოება და ის რომ ადგილობრივი წარმოების წილი თანთან იზრდება და მცირდება უცხოური მედიკამენტების წილი.